ღმერთმა მშვიდობა მოგცეთ, დალოცვილი გამყოფოთ ღმერთმა და ღმერთმა ყველანაირ კეთილ საქმეში ღმერთმა წარმატებები მოგცეთ. არასოდეს იფიქროთ, ჩემო ძვირფასებო, რომ როგორ გითხრათ, იცით, ზოგჯერ ხდება ხოლმე ადამიანი ცხოვრებაში, რომ ვაკეთებ, მაგრამ შედეგი არ ჩანსო და რა ვქნაო. აი ამდენი ვიღწვი საქართველოსთვის, ვამბობ საქმეს და შედეგი არ ჩანსო. ჩემო ძვირფასო, ჩემო საყვარელო ადამიანო. რაც ახლა მე ვთქვი, პირველი ნაწილი როგორ იყო, ვაკეთებ და ვიღწვი საქართველოსთვის და შედეგი არ ჩანს. საქართველოსთვის თუ იღწვი, განე ეს უკვე შედეგი არ არის. ასე რომ გააგრძელეთ საქართველოსთვის ზრუნვა, საქართველოსთვის ფიქრი, საქართველოს ინტერესებით მოქმედება. ყველამ გააგრძელეთ და არასდროს იფიქროთ, რომ შედეგი არ დევს. იმიტომ რომ თუ შენ იბრძვი საქართველოსთვის, უკვე შედეგია, იმიტომ რომ საქართველოს ყავს შენი სახით ადამიანი, რომელიც მისთვის იბრძვის. სოდომ გომორიც კი გადარჩებოდა 10 მართალი რო ყოფილიყო სოდომ გომორში. როგორ ეუბნება თვითონ აბრაამს ღმერთი, აი როცა აბრაამი ევაჭრება ღმერთს 50 მართლიდან რო დაიწყო და 10-ზე ჩამოიყვანა. 10 მართალი რო იყოსო, არ გავანადგურებო ქალაქსო, სოდომსა და გომორსო. 10 მართალიც არ მოიძებნა. ამიტომ ჩემო ქართველებო, საქართველოსთვის და მართლმადიდებლობისთვის იბრძოლეთ თუნდაც მაშინ, როდესაც გგონიათ რომ მარტო ხართ. იმიტომ რომ იქნება და 9 არის და შენ ახარ მეათე. რა იცი აბა? იქნებ მეათე ხარ და იყავი მეათე საქართველოს გადარჩენაში. ერთმა დალოცვილი გამყოფოთ.